საქართველოს გაუმარ მოსკოვი არ მალავს რომ სისხორცეულად არის დაინტერესებული ოლიგარქმა ბიძინა ივანიშვილმა რომელმაც საქართველოს დასავლური საგარეო კურსი შეცვალა ხელისუფლება არ დაკარგოს 18 ოქტომბერს სტამბულში რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა კიდევ ერთხელ გაიმეორა ქართული ოცნების ნარატივი გამოგონილ მეორე ფრონტთან რუსულ და უმცირესობის უფლებების შემძახოლ კანონებთან ასევე საქართველოს შიდა საქმეებში დასავლეთის უხეშ ჩარევასთან დაკავშირებით Одной из очень серьезных проблем, возвращаясь к Грузии. Ერთ-ერთი ძალიან სერიოზული პრობლემაა საქართველოს საგარეო უბრუნდები, დასავლეთის ცნობილი მცდელობები, რუსეთის წინააღმდეგ მეორე ფრონტი გახსნას. ვგულისხმობ, კვლავ გაჩაღდეს კოცონი და მოხდეს ვითარების დესტაბილიზაცია აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. გახურდეს საქართველოსა და ამ სუვერენულ სახელმწიფოებს შორის ურთიერთობები. შეხედეთ, თუ რა მოხდა იმის გამო, რომ საქართველოში მიიღეს კანონები უცხოური დაფინანსების გამჭვირვალობასთან და ლგბტ პროპაგანდის აკრძალვასთან დაკავშირებით. მაშინვე ევროკავშირმა განაცხადა, რომ საქართველო აღარ განიხილება პრიორიტეტულ პარტნიორად ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. იმიტომ, რომ საქართველომ ევროპული ფასეულობები დაარღვია. თუ ევროპული ფასეულობები იმაშია, რომ დააფინანსოს საბოტაჟი და ლგბტ დღესასრიგი ეს ყველაფერზე მეტყველებს. საქართველოს ევროპული კურსის წინააღმდეგ სინქრონულად რუსეთის საგარეო უწყებასთან ერთად ოკუპანტი ქვეყნის დაზვერვა ღია დეზინფორმაციულ და ფსიქოლოგიურ ომს ეწევა. რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურმა საქართველოს მომავალ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით ბოლოს სამი თვის განმავლობაში 4 განცხადება გაავრცელა და ამტკიცებს, რომ კოლექტიური დასავლეთი ქართული ოცნების ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლას გეგმავს. ამ აქციის მიზანია დასავლეთი უხეშად და თავხედურად ჩაერიოს საქართველოს შიდა საქმეებში. შეეცადოს ხელი შეუშალოს ჯანსაღი ეროვნულად ორიენტირებული ძალების ხელისუფლებაში კვლავ მოსვლას. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ხალხი სწორ და ზუსტ არჩევანს გააკეთებს. ეს განცხადება რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურის უფროსმა სერგეი ნარიშკინმა 3 ოქტომბერს მეზობელ აზერბაიჯანში ვიზიტის დროს გააკეთა. საქართველოს საპარლამენტო არჩევნების შედეგები ოკუპანტი ქვეყნის ასეთი დაინტერესების ფონზე ექსპერტები არ გამოიცხავენ, რომ ბიძინა ივანიშვილს კრიტიკულ მომენტში რუსეთი მოკავშირედ მოევლინოს. იმას არ გამოიცხავენ, რომ რუსეთმა რაღაცა ტიპის ქმედებები გააკეთოს, მაგალითად გადმოვიდეს რაღაცა ასეულის ტიპის დანაყოფით და გადაკეტოს ცენტრალური მაგისტრალი და თქვას, რომ უნდა მივეხმარო ესე იგი საქართველოს ხელისუფლებას, რომელსაც ვიღაცები რევოლუციას უწყობ, დასავლეთი უწყობს რევოლუციას. ანუ მსგავს ტიპის მოქმედებებს საერთოდ არ გამოვიცხავ იმ ვითარებაში, როცა უცნებას დაუდგება ხელისუფლების დაკარგვის რეალური საფრთხე. თუ კი ისინი წავლენ ძალადობაზე და მე მგონია, რომ წავა ქართული ოცნება ძალადობაზე, თუ კი ამომრჩეველი არ იქნება აქტიური, აი ეგ არის მნიშვნელოვანი. ნახეთ, არჩევნებზე თუ მოვა რა ვიცი 60% ამომრჩევლისა და ოცნება იგრძნობს, რომ ამომრჩეველს არ აინტერესებს რა მოხდება ამ ქვეყანაში, მაშინ ოცნება წავა ყველაფერზე რა, თუ კი ოპოზიცია ქუჩაში გამოვა და იტყვის, რომ არჩევნები გაუყალბეს იმ ვითარებაში, როცა არჩევნები მართლა გაყალბებული იქნება და დასავლეთი არ აღიარებს ამარჩევნებს, იმიტომ რომ უთხრეს პირდაპირ, ხო? ანუ აი ეგ არის, რასაც ეუბნებიან, მაგიტვარიან ესენი ხა დასავლეთზე გაბრაზებული და დასავლეთ მოკლა, რომ არჩევნებს თუ გააყალბებთ, არ ვაღიარებთ არჩევნების ლეგიტიმურობას. ამიტომ წინასწარ ამბობენ, რომ აი დასავლეთი ხა აპირებს, რომ არ აღიაროს და არჩევნების ლეგიტიმურობა, იმიტომ რომ თვითონ ხო იციან, რომ გაყალბებას აპირებენ და შესაბამისად რადგან იმათ უთხრეს, რომ თუ გააყალბებ, არ გააღიარებ, ესენიც ამბობენ, რომ ესენი არ გააღიარებენ და ამიტომ ისინი მოგვიწყობენ რევოლუციას და ამას ჭირდება ახლა ვიღაცა გამამართლებელი ამ პოზიციისა და ნუ რუსეთი ამ ხრივ ყველაზე კარგი ტიპია, იმიტომ რომ რაღაც მომენტში რუსეთმა მე უნდა თქვას რა, თუ კი ესენი მოთხოვენ, რომ იცი რა, მე მხარ უნდა დაუჭირო საქართველოსი ხელისუფლებას, იმიტომ რომ თუ კი ისინი შეიცვლებიან, იქაც ისა რა ქვია ნაცისტური დასავლეთი გაიმარჯვებს, ხო, როგორც უკრაინაში გააკეთა, ეგ ამბავი. უბრალოდ განსხვავებით უკრაინისაგან, ახლა ამხელა ტიპის და ამხელა მასშტაბის აგრესიას არ ველოდები საქართველოსთან მიმართებაში. უბრალოდ ფიქრობ, რომ რაღაცა ძალების გადაადგილება, გადმოადგილება იმის თქმა, რომ ჩვენ მზად ვართ მხარი დაუჭიროთ, ანუ შეიძლება ძალები საერთოდ არ გადაადგილოს და გადმოადგილოს, უბრალოდ ლავროვი გამოვიდეს და კრიტიკულ ვითარებაში თქვას, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ გადავისროლოთ ჩვენი დანაყოფები საქართველოს კონსტიტუციურ წესრიგის დასაცავად. და თუ კი საქართველოს ხელისუფლება ამას გთხოვს და ბიძინა ივანიშვილი არის საქართველოს ხელისუფლება, იმიტომ რომ ჩვენი აზრით მან მოიგვარჩევნები, ჩვენ წავალთ და ამ ყველაფერს გავაკეთებთ რა. ანუ ამ განცხადების დონეზეც რო გააკეთოს განცხადება, რას კარგავს? რუსი სენატორი, რუსეთის ფედერაციის საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ანდრეი კლიმოვი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც განაცხადა, რომ ქართულ ოცნებას შეუძლია ხელისუფლების შენარჩუნების მიზნით დასახმარებლად მოსკოვს მიმართოს. ასეთ სცენარზე რუსეთის სახელმწიფო ტელეარხებზე პუტინის პროპაგანდისტები ქართული მეხუთე კოლონის გამოყენებით უკვე დიდი ხანია საუბრობენ. Алармяльные отношения Грузии к Западу
Это нас до добра не доведет. Нас было 5 миллионов 400 тысяч человек, нас осталось около 3 миллионов. У нас была экономика, полный цикл экономики, мы остались ни с чем. И еще раз повторяюсь, может, я говорю такие слова, неприемлемые для нашего народа, но лучше готовиться к худшему и обойтись меньшими потерями, меньшей кровью. Но здесь в октябре очень жарко будет. Но еще раз я хочу обратиться к нашим соседам, нашим друзьям, в чьих интересах, в первую очередь это в интересах Грузии, но в интересах наших соседов, чтобы здесь не допустить кровопролития, гражданскую войну, которая взорвет весь регион. Дорога известна. Обращайтесь к президенту Российской Федерации официально за помощью военно-технической, она будет оказана. Все будет хорошо. Там опекребели аресту асети сценарий шельба шекнас. Русетма да, русети сейчас помысла сам сахурема. Твитон чаму акалибом, сгавси сценарий, сгавси витареба. Ну да гауцлеба игиве окупиребули территории да момдинаре сабтхеби. Тундац локалури, трамачева гамочос мишнолвани политикур эко самхедро дадзабулоба сакартолос территориязе, хо? Шуагулши ар самхедосетчи сакартолос да згвиспирзия абхазети, хо? Икидан арчеуля русема гарковли провокациебис момзадеба да ганхорциелеба. Рата шемдло шедло твитон чаэрио сам витаребаши. Мы ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჯერჯერობით ძალიან დაკავებულია უკრაინით, რუსეთი და ესე ვერიცხლის ჩვენთვის, საქართველოსთვის. Თუმცა ის ძალა, რომ საქართველოში მნიშვნელოვნად დაურიოს ვითარება, ამის ძალა, რა თქმა უნდა, მას გააჩნია. Იმპოზიროცა ქართული ოცნების ანტიდასავლური პოლიტიკის გამო საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი სრულად შეწყვეტილია. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ლავროვმა აღნიშნა, რომ მოსკოვს აქვს კონტაქტები თბილისთან, მათ შორის პირდაპირი კონტაქტები საქართველოს შესაბამის ხელმძღვანელებთან.